ახლა გავემგზავროთ ქვეყანაში, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სამაგალითოა. ამ ქვეყანაში სიღარიბის მაჩვენებელი მინიმუმამდეა დაყვანილი, ისევე როგორც კრიმინალის დონე. ციხეები კი პატიმრებისთვის ყველაზე ტოლერანტული მოპყრობით გამოირჩევა. ეს ნორვეგია, სადაც ჩვენმა რეპორტიორებმა ქეთი თუთბერიძემ და კაკო გურგენიშვილმა სასჯელოსნობის ქალთა დაწესებულებაში ერთი დღე გაატარეს. ახალი კვირის ექსკლუზივი ბრეტვეტის ციხიდან. ყველაზე რთული პატიმრობა მაშინ არის, როცა შვილები გყავს. სახლში თვეში ერთხელ ბრუნდები. შაბათ-კვირას ჩემს 4 შვილთან ერთად ვატარებ. 10 გრამი ამფეტამინი იანასთვის 4 წლით შვილებთან განშორების და პატიმრობის მიზეზი გახდა. როცა დამიჭირეს ნარკოტიკების გარეშე ძალიან მიჭირდა. მაგრამ დროთა განმავლობაში ვუმკლავდებოდი და ციხის ადმინისტრაციას დამეხმარა მკურნალობაში. ნარკოტიკების მოხმარება 26 წლის ასაკიდან დავიწყე, როცა ქმარი გარდამეცვალა. დეპრესია მქონდა, კრიმინალურ ბანდას დავუახლოვდი. ახლა რომ ვაანალიზებ, ყველაფერს ვხვდები, ეგოისტურად ვიქცეოდი ჩემი ოჯახის წინაშე. Jana ერთ-ერთია იმ 45 პატიმარს შორის, ვინც ბრეტვეტის სასჯელახსრულების ქალთა დაწესებულებაში სასჯელს იხდის. მას ციხის ადმინისტრაციასთან იმაზე მეგობრული ურთიერთობა აქვს, ვიდრე თავად წარმოედგინა. ნორვეგიის ციხეში ეს ბუნებრივი მოვლენაა. იქ, სადაც საკნები სტუდენტური საცხოვრებლის ოთახებს გავს, სადაც საკანს არა ციხის ოფიცერი, არამედ თავად პატიმარი გასაღებით აღებს და კეტავს, სადაც მსჯავრდებულები მათთვის საყვარელ საქმეს თამამად აკეთებენ. Jana's ქსოვა უყვარს და მისივე მოქსოვილ ტანსაცმელს შვილებს უგზავნის. თავიდან ძნელი იყო პატიმრებთან დამეგობრება. არ ვიცოდი რა მეთქვა, რა დამემალა, რა მომეყოლა, მაგრამ დროთა განმავლობაში ყველაფერი ვისწავლე. ვისწავლე ცხოვრება ჩაკეტილ სივრცეში და დღეს აქ არაერთი მეგობარი მყავს, როგორც ციხის თანამშრომლები, ასევე პატიმრები. გაზაფხულის ერთ-ერთ არაფრით გამორჩეულ დღეს, როცა გარეთ თოვლია და ოთახებში ქოთნის ყვავილები ყვავის, ბრეტვეტის ციხის ერთ-ერთი პატიმარი დარიჩინიანი ყავით გვიმას პინძლდება. მას სონია ჰქვია. იგი სასჯელს მეგობარი ბიჭის მიმართ მუქარის გამოიხდის. სონია ბრეტვეტის სასჯელახსრულების დაწესებულებას 2 კვირაში დატოვებს. ყველაზე მეტად მენატრება ჩემი მეგობრები და სოციალური ქსელი. აქ ინტერნეტი აკრძალულია, ისევე როგორც მობილური, თუმცა ოჯახს ციხის ტელეფონით ვეკონტაქტები. გარეთ გასვლისთანავე მეგობრებთან ერთად სუშის საჭმელად წავალ. შემდეგ კი აქ ნასწავლ კერძებს მოვამზადებ და ყველა მეგობარს სახლში დავპატიჟებ. ახალი ცხოვრების დაწყება ციხეშიც შეიძლება. აქ ბევრი რამ ვისწავლე, თუმცა თავისუფლება მაინც მაგლია. მაგალითად, დიდხანს სეირნობა ქუჩაში სანამ არ დაიღლები. 26 წლის სონიამ ციხეში ყოფნის დროს საკუთარ თავში ახალი ინტერესი აღმოაჩინა – კულინარია. მისაღებ ოთახს კარაქში შემწვარი კარტოფილის და ჩაშუშული ხორცის სუნი ჟღინთავს. ღუმელში ბოსტნეულის კერძი მზადდება, რომელსაც ხორცის соуსი მოესხმევა. პატიმრებმა გთხოვეს სადილობისას არ გადაგვეღო და ჩვენც ისინი სონიას კულინარიულ სივრცეში მარტო დავტოვეთ. ეს ორი მსჯავრდებული კი მაღაზიიდან ახლახანს დაბრუნდა. ისინი ციხის ოფიცრების თანხლებით ქალაქის ცენტრში ტანსაცმლის საყიდლად იყვნენ. მათ თვეში ერთხელ ამის უფლებაც აქვთ. ამელა სასჯელს მესამედ იხდის. წარსულზე აღარ ლაპარაკობს და იმედი აქვს, რომ გათავისუფლების შემდეგ ჟურნალისტი გახდება. სამომავლო გეგმები მაქვს, მინდა ვისწავლო და რაც მთავარია ციხეში აღარასდროს დავბრუნდე. ეს მესამე და იმედია უკანასკნელი შემთხვევა, როცა პატიმრობაში ვიმყოფები. მინდა რადიოში დავიწყო მუშაობა. ძალიან საინტერესო იქნება ჩემთვის. თუმცა აქ ყოფნას თავისი ხიბლი აქვს, რადგან ერთ-ერთი პატიმრის სახით აქ სიყვარული ვიპოვე. ნორვეგიის პენიტენციური სისტემა, რომელიც მსოფლიოში ყველაზე ტოლერანტულია, დინამიკურ უსაფრთხოებას ეფუძნება. ეს ტერმინი პატიმარსა და ციხის ადმინისტრაციას შორის ნდობის და მეგობრული ურთიერთობების გამყარებას გულისხმობს.
ჩვენ ვსწავლობთ და ახალ თანამშრომლებს ვასწავლით კანონებს, ფსიქოლოგიას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია პატიმრების მართვისთვის, მათი უსაფრთხოებისთვის. გჯერათ, რომ ტოლერანტული მოპყრობა ზედამხედველის მხრიდან პატიმარს უფრო მობიერს ხდის. დიახ, ეს მნიშვნელოვანი შეკითხვაა. ზუსტი პასუხი არ მაქვს, მაგრამ ჯერა რომ ტოლერანტული მოპყრობა დობას და კარგ ურთიერთობებს აყალიბებს პატიმარსა და ჩვენს შორის. მართალია გვაქვს დისციპლინა. ჩვენი წესები, რომელიც არ უნდა დაარღვიონ მსჯავრდებულებმა, მაგრამ არსებობს წითელი ხაზი. ამ ხაზის გადაკვეთის და პატიმრის ღირსების შელახვის უფლება არავის აქვს. ნორვეგიის სასჯელახსრულების დაწესებულებებში ყველა ზედამხედველს უმაღლესი განათლება აქვს მიღებული, ხოლო პატიმრებს საშუალება ეძლევათ უმაღლეს სასწავლებლებში დისტანციურად ისწავლონ, ან სხვადასხვა ხელობას დაეუფლონ, მაგალითად როგორიცაა სტილისტის პროფესია. ამ პატარა სალონში პატიმარი ქალები ერთმანეთს ვარცხნილობას უცვლიან, თმას უღებავენ და ნდობაც იმდენად მაღალია, რომ ბასრის საგნების გამოყენების, როგორიცაა მაკრატელი, არ ეშინიათ. დინამიური უსაფრთხოება ნიშნავს იმას, რომ მსჯავრდებულებს და ზედამხედველებს შორის იმდენად ადამიანური ურთიერთობები ყალიბდება, რომ თითოეული პატიმრის ხასიათი შესწავლილია. როცა პატიმარი გენდობა, მან იცის, რომ არაფერს დაუშავებ, არაფერს ჩაიდენ ისეც, რაც მის უფლებებს შეელახავს და შესაბამისად იცი, რომ პატიმარი შენ წინააღმდეგ არაფერს მოიმოქმედებს. თუ პატიმარი ფსიქოლოგიურად ცვლილებას განიცდის, ჩვენ ამას ვამჩნევთ, რადგან კარგად ვიცნობ თითოეულ ინდივიდს და საჭიროების შემთხვევაში ვეხმარებით კიდეც. თუმცა ყველაზე საყვარელი კუთხე მსჯავრდებულებისთვის ციხის ბიბლიოთეკაა. წიგნების სამყარო, სადაც როგორც იანა ამბობს, დროებით ყველა თავისუფლდება. ის თავადაც ამ ბიბლიოთეკაში მუშაობს. მთელ დღეებს აქ ატარებს. ხატვაც აქ დაიწყო და წიგნებიც აქ შეიყვარა. ძალიან მიყვარს წიგნები და ფილმები. აქ შემიყვარდა კითხვა. ლიტერატურამ ჩემი ხედვა მნიშვნელოვნად შეცვალა. დარწმუნებული ვარ, წიგნებით მიღებული გამოცდილება ცხოვრებაშიც გამომადგება. იქვე ვიდეოთეკაა, სადაც 1000-ზე მეტი ფილმი ინახება. მიუხედავად იმისა, რომ ბრედვედში ქართველი პატიმრები არ არიან, თაროზე რამდენიმე ქართულ ფილმსაც აღმოაჩენთ. აქ საქართველოს კარგად იცნობენ, რადგან რუსთავის სასჯელახსრულების მეხუთე ქალთა დაწესებულებაში ბიბლიოთეკა სწორედ ნორვეგიის მთავრობამ გახსნა. ამ პროცესში ბრედვედის ციხის ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი ლივ სტენსბი იყო ჩართული, რომელმაც საქართველოდან წაღებული სუვენირი სამუშაო ოთახის კედელზე ჩამოკიდა. პირველად, როცა საქართველოში ჩამოვედი და ციხეში შევედი, თვალში მომხვდა არაბუნებრივი სიჩუმე. ეს 2009 წელს იყო. არავინ იცინოდა, პატიმრები არავის ელაპარაკებოდნენ და სიტუაცია უჩვეულოდ მომეჩვენა. როგორც შემდეგ გავიგე, ეს ყველაფერი პატიმრებისადმი უკიდურესად უხეში მოპყრობით იყო გამოწვეული. ზოგადად ციხეში დახურული საზოგადოებაა და მსჯავრდებულებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ადამიანებთან ხშირი კონტაქტი. ლიტერატურა ცვლის პატიმრების ცხოვრებას უკეთესობისკენ. ჩვენთან ძალიან ბევრი პატიმარია, რომლებიც მოდიან და მეუბნებიან დიდი მადლობა, რომ წიგნების სამყარო აღმომაჩენინეო. ყოფილა შემთხვევები, როცა წიგნის კითხვისას ემოციებისგან უტირიათ კიდეც. ლიტერატურასთან ერთად იანამ ბრედვედის ციხეში რწმენაც აღმოაჩინა. ქრისტე აქვიპოვეო ამბობს იგი და თითქმის ყოველ დღე ციხის ეკლესიაში დადის. ეკლესია შენობის ყველაზე ძველ, საუკუნის წინანდელ ნაწილშია მოწყობილი. ბრედვედის პატიმრებს თავიანთი რიტუალი აქვთ. სურვილებს ჯვარცმის წინ, ნაჭრის გულების სახით, დაწნულ კალათში ტოვებენ. შეიძლება ადამიანებმა არ მაპატიონ, მაგრამ ღმერთი მაპატიებს ყველაფერს. მაპატიებს, რადგან ის ყოველთვის გვპატიობს. ამის მჯერა. ეს ეკლესიაც მნიშვნელოვან როლს თამაშობს ჩემ ცხოვრებაში, რადგან აქ აღმოვაჩინე იმედი და მიტევების უნარი. ბრედვედის ციხეში 45 პატიმარია. ნაწილი, ვინც სასჯელს მძიმე დანაშაულისთვის იხდის, სხვა კორპუსშია განთავსებული. მათი ფანჯრები გისოსებითაა დაგმანული. ამ და ნორვეგიის სხვა ციხეებშიც ნელსონ მანდელას ცნობილი სიტყვები დევიზადაა ქცეული. სახელმწიფო იმით კი არ ფასდება, თუ როგორ ექცევა მის პატივსაცემ მოქალაქეებს, არამედ იმით, ყველაზე მოწყვლადებს, როგორ ეპყრობა.